სამომშვიდობისა თქვენ უყურებთ არგუმენტების დროს მეორე საზოგადოებრივზე მე ზვია დავალიანი ვარ. დაუჭერს თუ არა საპარლამენტო უმრავლესობამ მხარს კონსტიტუციის პროექტის შემოთავაზებულ ვერსიას, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს საზოგადოებას წარუდგინა, ხოლო პარლამენტმა განსახილველად დაარეგისტრირა. როდის გავიგებთ თუ როგორი სისტემით ჩატარდება მომავალი საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები და შეიძლება თუ არა ქართული ოცნების პოზიცია არაპირდაპირ არჩევნებზე გადასვლის ვადასთან დაკავშირებით თუ პოლიტიკური კომპრომისი აზრს დაკარგავს. გადადის თუ არა ახალ ფაზაში დაპირისპირება პარლამენტსა და პრეზიდენტს შორის კონსტიტუციის პროექტის განხილვის ფინალურ ეტაპზე და რა დესტრუქციულ ქმედებებს პროგნოზირებს და ვარაუდობს პარლამენტის თავმჯდომარე პრეზიდენტისა და ოპოზიციური პარტიების მხრიდან ახლო მომავალში. სწორედ ამ კითხვებს ვეცდებით გავცეთ პასუხი დღეს არგუმენტების დროში ჩვენი სტუმარი კი საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი და საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი გია ვოლსკი იქნება. საღამოშვიდობისა ბატონო გია, პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საღამოშვიდობის. ბატონ გია, ძალიან ბევრი კითხვა გვაქვს თქვენთან, მაგრამ მინდა ზოგადი კითხვით უბრალოდ შეფასებით დავიწყო. სხვათაშორის საინტერესოა, რომ ბოლო პერიოდში კვლავ გააქტიურდა საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ თვით საპარლამენტო უმრავლესობაშიც კი არის აზრთა სხვადასხვაობა ამ წარმოდგენილ ვერსიაზე. იგულისხმება პირველ რიგში მაჟორიტარული სისტემის გაუქმება. არ ვიცი ეს რამდენად არის ასე ვთქვათ გულწრფელი პოლიტიკური დაპირისპირება ან რამდენად არის უბრალოდ ორი ვერსია განიხილება ქართულ საზოგადოებაში ერთის თანახმად ეს არის ბუნებრივი დაპირისპირება მაჟორიტარებს სურთ შეინარჩუნონ ეს სისტემა. მეორეს მხრივ ოცნება ერთგვარად პოლიტიკურად ვაჭრობს იმისთვის რომ თუ ამას დათმობს სხვა ჩანაწერები შეინარჩუნოს, მაგრამ მე მინდა თქვენგან გავიგო სწორედ ასე ვთქვათ პირდაპირ პასუხი რა ხდება ამ წუთისთვის შეჯერებულია თუ არა უმრავლესობის უმრავლესობა იმაზე თუ როგორ სისტემას დაუჭერთ თუ არა ამ სისტემას მხარს. საქმე იმაშია რომ მთელი მიუხედავად ჩემი და ჩემი კოლეგების ცდილობისა რომ როგორმე გამოვათრიოთ ეს საკითხი ამ პოლიტიკური დაპირისპირების და სკანდალურობის თემიდან ვერანაირად ვერ მოხერხდა. ალბათ ვერც მოხერხდება, იმიტომ რომ ყოველდღე ვადევნებთ თვალყურს სხვა ევრონიუსი, CNN-ი, BBC, უამრავი ტელეარხები აჩვენებენ საფრანგეთში ან სხვა განვითარებულ დემოკრატიაში მიმდინარე დებატებს და თუ კი ერთი მხარე, მაგალითად ჩვენ ვამბობთ, რომ ქვეყნის სტაბილურობისათვის მნიშვნელოვანია, რომ მოპოვებული ხმების რაოდენობით გამარჯვებულმა პარტიამ შეძლოს მთავრობის ჩამოყალიბება, წინააღმდეგ შემთხვევაში მივიღებთ მუდმივად დაშლილი პარლამენტის, შემდეგ ისევ მთავრობა, შიგნით დასამტკიცებელი მთავრობა, გარიგებები, რომელიც არ არის ვერ მოხდება ჩვენ პოლიტიკურ ველზე ხა ვერ შევჯერდებით კოალიციური არ არის რეალობა მოცემულობა არ არის თორე იდეალისტურად შეიძლება რატომაც არა შევიდა თქვა ჩვენ უმრავლესობა გვაქვს და 42% ესე კი ვერ აყალიბებთ მთავრობას მაგრამ სამაგეროდ იქ ვიღაცას 20 აქვს ეს ვიღაცა ვინ არის ხო აქვს მნიშვნელობა რა მე არ მეგულება დღეს პოლიტიკურ ველზე ის პარტიები, რომელთაც ოცნება შექმნიდა კოალიციურ მთავრობას. შექმნიდა კოალიციურ მთავრობას. ეგ ერთი. მეორე, რომ კამათობ ოპონენტთან, ის აპრიორი ამბობს, რომ 2020-ში, ანუ 4 წლის მერე, ამის გამარჯვებული ქართული ოცნება იქნება. და მას არ უნდა კონდეს შესაძლებლობა, აპრიორი ამას ამბობენ, შესაძლებლობა, რომ მარტო თვითონ დააკომპლექტოს მთავრობა. ეგ ერთი. მაგრამ თქვენ რასაც ამბობთ ეს საკითხი პაკეტში უნდა განვიხილოთ. იქ 3%-იანი ბარიერი უნდა იყოს, ან საერთოდ ბარიერი არ უნდა იყოს, ვინაიდან ყველა პარტია, რაც უფრო მეტი პარტია იქნება პარლამენტში, თურმე კარგია, რაც მეტი იქნება კვალიფიციური პარტია, კარგია და რაც მეტი ბიუჯეტიდან მეტი პარტია დაფინანსდება, უკეთესია თურმე ქვეყნის სტაბილურობისათვის. ოდესმე შეიძლება კი, მაგრამ დღეს არ არის. აი ბლოკების თემა მაგალითად ძალიან სერიოზული კამათის თემაა და არ არის ეგრე რომ მე ჩამოვყალიბდი გრანიტივით და უკან არ ვიწვრი ამ საკითხზე, მაგრამ რო უყურებ რეალურ სიტუაციას, პარტიები, რომლებიც არიან დღეს მიღმა პარლამენტის მიღმა, ფიქრობენ რომ სია თუ კი იქნება და აი ესეთი ბლოკები ამ სიაში შევლენ, მე პარლამენტში როგორმე გავა ის
top 10-ული, მაგალითად, ლიდერების ბლოკის. განარჩენი ხო ვინ არიან, ვინ რა იცის. მოხდებიან პარლამენტში ერთად ან დარჩებიან, ან არ დარჩებიან, ან როგორ იქნება. ესე იგი, ჩვენი მთელი აზრი იმაში მდგომარეობს, როგორმე სტაბილურობა შევინარჩუნოთ და დღეს საკმაოდ განსწავლულ ადამიანს უყურეთ თქვენ არხზე და სხვა შორის კარგი ჩართვები გაქვთ ხოლმე ყოველთვის კათინაურად რომ მიიღებთ მაინც და მაინც რეალობა ამბობს ადამიანი რომ იცით რა ამათო თავრობის სტაბილურობა გონიათო ქვეყნის სტაბილურობაო ანუ ქვეყნის სტაბილურობა მაშინ იქნება როცა პარტიათა დიდი გუნდი მოილაპარაკეს ერთმანეთთან პრინციპებზე და როგორ უნდა იყოს ვერ მოხდება ეს არ მოხდება გვარების დასახელება არ მინდა ერთ-ორ კაციანი პარტიები ვიღაც პოპულისტები ვითომ იმას ნაცმოძრაობას უპირისპირდებიან სინამდვილეში იქ სატელიტია ფიქრობს როგორმე იქნებ პარტიაში შევიდეს პარლამენტში შევიდეს აი ეს არის რეალური სურათი და ეხლა დეტალები რო გავიაროთ 3%-იანი ბარიერი ბათ ცოტა ფიქრობ იმიტომ რომ უნდა კონდეს საშუალება ჩვენ საზოგადოებას რომ ერთხელ და სამუდამოდ ამოისუნ თქოს. გარედანაც იყოს კრიტიკა, მაგრამ იცოდეს რომ ადამიანები არიან ის ადამიანები მოხდნენ, ვისაც რეალურად საზოგადოება მხარე დაუჭირა და ის ადამიანები იმ ადამიანთა ჯგუფები საზოგადოების სოლიდურმა პროპორციამ ასე დავაკონკრეტოთ მაშინ რომ 3%-ით საზოგადოება დაუშვათ თუ ასე კი არა იმ 3%-საც უნდა ემსახურო 3%-ს კი არა შენი ოპონენტების ამომრჩეველსაც უნდა ემსახურო ამაში მთელი შენი მაგრამ აი მას მე თვითონ პიროვნულად შეიძლება ჩამოვჩი დროს მაგრამ ვერ ვეგუები იცით აი ამ პარტიულ ძიძგილაობას როდესაც აი პარტიის თემა არის მთავარი და არა სახელმწიფოს რომელსაც უშუალებელი ესეთი პრობლემები უდგას და რადიკალურად განსხვავებული მოწინავე პლანზე ხარ გვინდა თუ არ გვინდა ეგრეა ნაციონალური მოძრაობა ის ნეონაციონალური კი გამოეყო რაღაც პრინციპების გამო რომ დასავლეთისთვის უფრო მისაღები იყოს იმის პოზიციები მაგრამ ფაქტია რომ დღეს არიან მოწინავე პლანზე არიან იმისი პოლიტიკური ცხოვრება აქ ჩვენ ოცნების კრიტიკა ხშირად მოგვისმენია რომ ის რომ ეს ასეა სწორედ ოცნების დამსახურებაა აბა რა უნდა თქვან ვინც ამ რეალობას არ აღიარებს და ამბობს რომ მართლაც ეგეთი მდგომარეობა თავის პოლიტიკური დივიდენდის მისაღებად იტყვის რომ აი ეს იმის ბრალია თორე მე რო ყოფილიყავი ამათ ყველას თავებს დავასხებდი არის თუ არა რეალობას ხო ვამბობ არა აუ თავებს დავასხებდი შეიძლება არ ამბობენ მაგრამ ამბობენ რომ პოლიტიკა ანუ გაცილებით უფრო შეზღუდავდნენ მოთასებად მაგრამ ესე ხო არა ვარ ესე არ ვცხოვრობთ ხო სადღაც კოსმოსში გამოკიდებული მარტო საქართველოს უამრავი ფაქტორია და ჩვენ გვინდა ეს ქვეყანა დავიცვათ სტრესებისაგან ცუდად იქცევია თქვა და გარედან კარნახობენ რომ აბა იცი არ ქნა 91 კაცი მიცემული ყავს პასუხისგებაში ზოგი გაქცეულია ზოგი ციხეში ზის ლიდერები მათ შორის აღარ გინდა საკმარისია იმიტომ რომ ქვეყანაში ეს დაპირისპირება აღარასდროს აღარ დამთავრდება გარედან ესე გვეუბნებიან ვინ კითხავს იქ იაპონიას თუ როგორც არის რა კინოდან არა ვინ კითხავს იმას არ არის ეგრე კითხავს იმიტომ რომ ბევრი თემა არის ისეთი რომელიც ქვეყანას სამშვიდობოზე გასვლისათვის აუცილებელია იქ ანგარიშიც უნდა გაუწიო მაგრამ დამნაშავე უნდა დაისაჯოს და არა იმ მეთოდით რომელსაც აი ხალხი რომელსაც სერიოზული დარტყმა მიაყენა გასულმა პერიოდმა ფიქრობს შორისძიებაზე ის ჩვეულებრივი ადამიანური მოვლენაა თუმცა აქ შემთხვევაში აქ სამართლებრივ საკითხებზეც იყო ხა ჩვენ პრინციპში გადავუხვიეთ ჩვენ ძირითად თემას მაგრამ რადგან აქტუალურია დღეს ამიტომ ვახსენებ მხოლოდ იგივე მოსამართლეების თემა ხო დავუშვათ ეხლა არის ძალიან დიდი კრიტიკა იმაზე რომ მოსამართლეებზე გამოდის იუსტიციის უმაღლესი საბჭო ინიციატივით რომ მოსამართლეების მიმართ კრიტიკული თუ შეურაცხყოფელი გამონათქვამები იყოს დასჯადი ადმინისტრაციული წესით ჯარიმით და საზოგადოების ის ნაწილი რომელიც ოცნებას აკრიტიკებს სწორედ სამართლიანობის არაღდგენის ბრალდებით მოით ასე ვთქვათ ამბობს რომ ეს საჭირო გახდა სწორედ იმიტომ რომ ოცნებამ იგივე მოსამართლეთა კორპუსი შეინარჩუნა და პირიქით უფრო გააძლიერაო ამას ამბობენ ძალიან ხშირად ეს თემისთვის არ გადაგვიხევია იმიტომ ჩვენ დავახასიათეთ სამი ძირითადი ჯგუფი ერთი რომელსაც დღეს ხელისუფლება აქვს და ასე თუ
ისე მოახერხა ამ მსოფლიო სიტუაციაში მაინც მშვიდობის შენარჩუნება მოახერხა, ეს შემიძლია დაგიდასტუროს. შენარჩუნება მოახერხა, იქითაც საუბრობს, მიყავს ურთიერთობები, აქ საკმაოდ სერიოზული პროგრესია. მეორე არსებობს რევანშისტული ძალა, მე ეგრე მიმაჩნია ყოველ შემთხვევაში და მესამე, რომელიც ფიქრობს, რომ ორივეს კრიტიკით შეუძლია გავიდეს ფონს. და არსებობს მეოთხე კიდე ჯგუფი, რომელიც ან ერთს და ან მეორეზე არის ჩამოკიდებული, სხვა შორის უმრავლესობასთან ძალიან ბევრი ეცადა, რომ მეგობრულ პარტიული ურთიერთობები დაემყარებინა. და ერთი-ორი კაცის პარტია არის ფაქტიურად და ამბობენ, რომ ჩვენ რა ვქნათ, ამდენი წელი ვართ პოლიტიკაში. სად წავიდეთ? თუ კი ჩვენ არ ვიქნებით, თქვათ პარლამენტში, თუ კი არ გვექნება დაფინანსება. ადამიანურად შემიძლია დავიფიცო, რომ ნამდვილად მესმის ამ სიტუაციის, მაგრამ ოდესღაც ხო უნდა რაღაცნაირად დასტაბილურდეს პოლიტიკური ველი. ამიტომ თემისთვის არ გადაგვიხევე. რაც შეეხება სასამართლოს, აქაც რთული თემაა, იცით? სასამართლოს მიმართ, ან კონკრეტული მოსამართლეების მიმართ დაპირისპირება ისეთი, რომ აი თქვათ, აიღო გამოგლეჯო და გადააგდო სამართლებრივად ცუდ მდგომარეობაში ჩაგაყენებს. შეიძლება რაღაც არ არის რა დამოკიდებულება საზოგადოების კონკრეტული პირების მიმართ. იმას აქ არგუმენტები ის ამბობს, რომ კანონის შეცვალეს ისე, რომ მე არ შემეძლო ამას გადავხტომოდი. მე ვერ გავიხადე ეს მოსამართლის მანტია და ვერ გავარდი ქუჩაში და ვერ წავედი ოპოზიციას. მოკლედ, ბევრი თემებია ადამიანურია, მაგრამ სამართლებრივად ამას ვერ ნუ მაგას რომ შევაჯამოთ, მაშინ თქვენ ახსენებთ, რომ სამი ძირითადი ჯგუფია. პასუხი არ მომიცია რა. მოგცემთ თავისუფლად საშუალებას, უბრალოდ მინდა შევაჯამო ჩვენი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოდ მენიშნა ეს განცხადება. ანუ სამი ძირითადი ჯგუფია დღეს ქართულ პოლიტიკაში, ერთი რომელიც მართავს დღეს ქვეყანას, მეორე რომელიც მართავდა 9 წლის მანძილზე, ამას თქვენ რევანშისტები უწოდეთ და მესამე ჯგუფი, რომელიც ასე ვთქვათ, რადიკალურ დაპირისპირებაშია იმ რევანშისტებთან და აკრიტიკებს მართლ გუნდს არასაკმარისი პრინციპულობის გამო. ეს სამი ჯგუფი გამარტივებულად რომ წარმოვიდგინოთ ეს ქართული პოლიტიკური სპექტრი. პოპულისტური მგონია ეს პოზიცია. თუმცა რაღაცა ამ სამ ჯგუფს შორის პირველი პასუხიც რომ მოვიტანოთ უკვე და შევაჯამოთ, გავაერთიანოთ თქვენი პასუხი. მეოთხე ჯგუფი დაგავიწყოთ. მეოთხე ჯგუფი პატარა პარტიები, რომლებიც ხო, რომელიმე ხო, ასე ვთქვათ, იყოს კოლაბორაციაში რომელიმე ამ დიდ ჯგუფთან. ამ სამ ძირითად ჯგუფს შორის თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, ასე ვთქვათ, თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ ისეთი თანამშრომლობა, თუნდაც ერთობლივი მთავრობის ჩამოყალიბება და ასე შემდეგ და სწორედ ამის გამოა, რომ ამბობთ უარს კოალიციური მთავრობის იდეაზე. შეიძლება ასე შევაჯამოთ, ხო? მნიშვნელოვანწილად მაგის გამო. მეორე არის კიდე პრობლემა, რის გამოც ჩვენ ვთქვათ ვერ მივდივართ იმაზე, რომ ჩამოვთქვათ, რომ გინდა თუ არა მაინც და მაინც უნდა იყოს პროპორციული არჩევნები. ნუ პროპორციული არჩევნები თქვენ მსმენელს და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, ეს არის, როდესაც მხოლოდ სია ფასდება, პარტია ფასდება და ვერავინ ვერ დამარცხებს დღეს, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ამ პარტიას წონის თავის პროგრამის მიხედვით. ზოგიერთ პარტიას პროგრამა საერთოდ ძალიან სუსტად აქვს დამუშავებული, ასევე მათ შორის ამ ხრივ კრიტიკა დიდი პარტიების მიმართაც მოგვისმენია, იგივე მართველი პარტიის მიმართაც. რასაკვირველია, სწორია. მაგრამ რეალობაში საქმის შედეგებიდან გამომდინარე გაცილებით უკეთესი შედეგებია. გაცილებით უკეთ ვითარდება რაღაც პროცესები, ვიდრე ვითარდებოდა და თვითონ ეს რომ დააკვირდე კიდევაც გარეშე პირი რო ვიყო, მე დავაკვირდე, ვიცი უკვე გამოცდილება მაქვს შეგნით რა მდგომარეობა, რომ დავაკვირდე დარტყმები ძირითადად მიდის იმაზე, რომ გაგაიგივეოს თავის ცოდვებთან. რევანშისტული ჯგუფი ვისაც უწოდე. რომ აი გაგაიგივეოს ადამიანის უფლებების დარღვევის თემასთან არ გამოუვიდა. გაგაიგივეოს თქვათ რუსეთის სატელიტთან არ გამოუვიდა, ვერ იმაშვება. თუმცა რუსეთისთვის საკმაოდ სერიოზული ბენეფიტები გასცა წინა ხელისუფლებამ სავარძლის შესანარჩუნებლად ალბათ და დღეს იმიტომ ვართ სამხელა დაკარგული ტერიტორიების პატრონი, ასე ვთქვათ. ასე რომ გადატანითი მნიშვნელობით, ასე რომ ეს სერიოზული თემა, რაც შეეხება მოსამართლეები აყენებენ, რომ განძღვა არ იყოს, კარგი თემაა, იცით, განსახილველად საზოგადოებას
ბოლოს და ბოლოს მოწყინდა თვითონ ამდენი ლანძღვაგინება, მე ესე მგონია. მაგრამ კანონით ეს ვერ ჩამოყალიბდება. მაგრამ მე რა თუ რომელიმე მოსამართლეს ეგეთი აზრი აქვს. ჩვენ აუცილებლად ყელში ხوار უნდა ვწვდეთ. არა, ყელში არა, უბრალოდ განვიხილავთ ამ საკითხს, რომ განვიხილავთ. ჩვენ ვერ განვიხილავთ. მე მაგალითად არ ამგონი, არასწორია. იმდენი სხვადასხვა პრობლემები წარმოიშვება ამ თითქოს და კეთილშობილი აზრია მოსამართლეების გულის მოსაგებად. მოსამართლეთა კორპუსი მართლაც ახლა სტრესის ქვეშ მუშაობს, ხო? თუმცა კონტრარგუმენტიც არსებობს, ბატონ გეო, ნებისმიერი სხვა პროფესიის ადამიანის შეურაცხყოფა აი ამ იდეის თანახმად, იგივე ჟურნალისტის თუ პარლამენტის წევრის შეიძლება, ასე ვთქვათ, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, მხოლოდ მოსამართლეს შეურაცხყოფა ხდება დასჯადი. ეს ცოტა არათანაბარ მდგომარეობის ჩაყენებაა, ხო? არა, მე სწორედ მაგას ვამბობ, მე მოყვებით თქვენ, ერთი და იგივე აზრი ვართ. არა, მოსამართლე ცოტა სხვა თემაა, იცით, მოსამართლე მაინც ასე თუ ისე ქვეყნის სტაბილურობის აი ქვაკუთხედია. ასე რომ არის თემა ახლა ეგ მე არ ამგონია რომ კანონით უნდა განესაზღვროს, მაგრამ საზოგადოება უნდა ერთხელ შევძახოთ მეორეჯერ, მესამეჯერ, თქვათ შეიძლება გააკრიტიკო, მიწასთან გაასწორო, გააცამტვერო. მაგრამ როდესაც ამბობ რომ შენ ხარ რაღაცა არ მინდა სიტყვა გავიმეორო, მაშინ უნდა დაამტკიცო კიდევაც. მოსამართლეებთან ამ ინიციატივასთან დაკავშირებით ჩვენ გვეგმავთ საგანგებო ასე ვთქვათ დისკუსიის გამართვას ჩვენს ეთერში, ამიტომ მე მინდა დრო გინდოდათ მედიას კიდე მოგცეს ახალი თემა. მე მინდა ვისარგებლო ჩვენთვის დარჩენილი დროით და ის თემები მაქსიმალურად გამოვწუროთ, რაც დღეს კიდევ ერთხელ გამოვლინდა რომ არის ძალიან აქტუალური. პრეზიდენტის საკითხი ბოლოსთვის მინდა ბლოკი არ გაინტერესებს. მოვიტოვო ბლოკზე, დიახ, ანუ ესე იგი ერთ მხრივ ჩვენ ვტოვებთ 5%-იან ბარიერს და მეორე მხრივ ასე იგი უკრძალავთ ბლოკებს. ამასთან დაკავშირებით უმრავლესობის რამდენჯერმე მოვისმინეთ ესეთი განმარტება, რომ ეს გააძლიერებს პარტიებს, ხელს შეუწყობს მათ გამსხვილებას, ისინი მოძებნიან. როგორ? ჩვენ ვამბობთ, რომ პარტიები არსებობს, დიდი ამბიცია აქვთ, იქ რაღაც ერთობლივ განცხადებებს იღებენ, მსოფლიო ლიდერებს მიმართავენ, საერთაშორისო ორგანიზაციებში საუბრობენ და მოდით საზოგადოებამ შეაფასოს თითეული მათგანი ბიუჯეტიდან საკმაოდ სოლიდურ თანხას ღებულობს. თუმცა ამბობენ, რომ მოდით მოგვიხსენეთ ეს, ამოიღეთ ეს თანხის ნაწილიო და ამით მოგვარდება ეს პრობლემაო. ხო, ესეთი არგუმენტიც მოგვისმენია. თუ თანხაა პრობლემაო. თანხა პრობლემა არ არის, შეიძლება უნდა მიცეს საშუალება, რომ განვითარდეს, მაგრამ ამ წლის ხნის განმავლობაში ვერ განვითარდა. აი სულ ერთი სული მაქვს რომ დავასახელო პარტია, მაგრამ ძმენელმა იცის რომელიც ეს ვლაბ. ნუ ვერ განვითარდა. და ვამბობთ რომ მოდით რა პარლამენტი ის ხო არ არის, პარლამენტი არის მთავარი მართველი ხელისუფლების მთავარი ბერკეტი, რომელსაც საზოგადოება ირჩევს. პარლამენტმა უნდა ჩამოაყალიბოს მთავრობა. მოდით მივცეთ საზოგადოებას საშუალება რომ თითოეულ პარტიას რომელიც დღეს პოლიტიკურ ველზე არსებობს მისცეს თავისი წონა, დაუწეროს ნიშანი, რა პროცენტით მოექცევა პარლამენტში, ან არ შევა, ან შევა, რომ მან იფიქროს პარტიის განვითარებაზე, გაძლიერებაზე. ამათ უნდათ რომ ესე დარჩნენ როგორც არიან 2-3 კაცი, თავისი რაღაცა დიდი კი არ არის შემოთქვათ 150,000 წელიწადში. რაღაც შემოსავალი გქონდეთ აქედან, ოფისი იქირავენ, არავითარი გაფართოება. ანუ თქვენ თვლით, აი მე ძალიან საინტერესო იყო ახლა ეს მომენტი, თქვენ თვლით რომ პარტიები არ არიან მოტივირებული დღევანდელ სიტუაციაში, პარტიებს არ აქვთ ზრდის და განვითარების მოტივაცია, მათ აკმაყოფილებთ ის რეალობა, რაც შეიკრებებიან ბლოკში. რაც მოგცემს მაშინ ახალი რეალობა. დავუშვათ ჩვენ გადავედით სისტემაზე, სადაც ბლოკები ვერ იქნება, პარტიებს შესაბამისად ან მარტო, ან დამოუკიდებლად უნდა გადავახო. სად იქნება ბლოკი? შეიძლება მეორესაც ვიად. თუ ბლოკი გინდა მაგალითად, ხო? და გააკ დაფინანსება. არაფორმალური ბლოკი გააკეთე. ეს შეიძლება რასაკვირველია. ხო, გააკეთე ბლოკი, ერთმანეთს ხელი არ შეუშალოთ, შეუწყეთ ერთმანეთს ხელი, მაგრამ აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი. ამათ უნდათ რომ სიაში ერთად მოხვდნენ. ხმა ლიდერები, ესა და ეს გვარები იქნება ამათ მაგვიშალონ. მე არ ამგონია რომ ამეთი რამე 0-ს რო 0 მივუმატოთ 0-ია. დასამცირება 1-ს რო 1 მივუმატოთ შეიძლება 2 გახდეს. მაგრამ არის რეალობა, როდესაც შენ უყურებ როგორ გაყენებენ შეურაცხყოფას მხოლოდ იმისათვის,
რომ რაღაც დაამტკიცონ თავის ისტორია და აბსოლუტურად არ ფიქრობენ, რომ რაღაც ეს უნდა ადამიანურად ძალიან კარგად მესმის, რომ ეს არის მისი პროფესია, შენ ამ პროფესიას არ თმევ. და ეუბნები უკეტავ გზას პარლამენტისკენ იმ პარტიებს, რომელსაც ან 3%-ს ვერ ცილდება, ან უფრო დაბალი რეიტინგით. აქ ერთი კონტრარგუმენტი აუცილებლად უნდა მოვიტანო და იმიტომ რომ არ თქვა ეს ჩვენი ასე ვთქვათ, ის პარტიებიც ალბათ რომლებიც ჩვენ პარტიების წარმომადგენლები გვისმენენ და გვიყურებენ, ძალიან უკმაყოფილონი დარჩებიან ეს კონტრარგუმენტი რომ არ თქვა. აქ პარტიები ამბობენ ესეთ რამეს, რომ თვითონ ოცნება 2012 წელს ან ნებისმიერი სხვა შემთხვევა რომ გავიხსენოთ, დიდი ისტორია ამ ხრებ მდიდარი არა გვაქვს არჩევნების გზით ხელისუფლების ცვლილების. იყო კოალიცია, საარჩევნო ბლოკი. და არასდროს საქართველოში ერთ პარტიას არ შეუცვლია ხელისუფლება. მაშინ რა მექანიზმს ტოვებს ოცნება ხელისუფლების დემოკრატიული გზით შესაცვლელად? ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ აი მომდევნო 3 წლის მანძილზე ეს პარტიული სისტემები, პარტიები თვითონ იმდენად განვითარდებიან, გაიზრდებიან, გამსხვილდებიან, გასერიოზულდებიან, რომ ერთი კონკრეტული პარტია ცალკე აღებული შეძლებს 3 წლის მერე იქნება თუ 7 წლის მერე თუ 10 წლის მერე ქართული ოცნების დამარცხებას? როცა იქნება ხო უნდა მოხდეს ეს? დიდი განსხვავებაა. იმიტომ რომ ფაქტიურად რომელი თარიღს დაუკავშირო არ ვიცი, ალბათ უფრო 26 მაისს. როდესაც სააკაშვილის ხელისუფლებამ ჩაატარა პარტიების განადგურების ოპერაცია. რთული სქემა არ არის მნიშვნელოვნად, მაგრამ საერთოდ ის პარტიები, რომელსაც გამოცდილება გააჩნდა, პარტიული ისტორია გააჩნდა, შეიძლება ერთმანეთთან არათავსებადი იყო რაღაც, მაგრამ ადამიანური ფაქტორი შეიკრიბა და ქვეყნის გადასარჩენად, რომ რეალურად გამოეყვანა ამ ქაოტური სიტუაციიდან მე ჩემი შეხედულებაა ეს და ამ პრინციპში ხელისუფლების უზურპაციის რეალური მოცემულობიდან გაერთიანდა შეიკრიბა ერთი იდეის გარშემო, რომ როგორმე სტაბილურობა მოეხდინა, სწორი კანონები მიეღო, სოციალური თემები როგორმე ამოეკაჩა და გადაერჩინა ქვეყანა დანარჩენი კიდე სხვა დაძაბულობებისაგან, ინტერვენცია აგრესიისგან და უამრავი საკითხისგან. იმიტომ რომ ჩვენ ევროკავშირში გზა არ ქონდა გახსნილი. ესე რომ ლაპარაკობენ, რომ ჩვენ ევროპული საქართველო დაერქვეს, არავინ არ დაიახლოვებდა ევროპულ სტრუქტურებში იმ ხელისუფლებას, რომელიც მთავარი სიმბოლო გახდა ყავარჯნებიანი კაცი, რომელიც მეორე კაცს აუპატიურებს, იმიტომ რომ მიიღოს ეს და ეს ჩვენება და ეს ჩამოყალიბდა სისტემა ჩამოყალიბდა ესეთი. კი ბატონო, ამაში ალბათ არ შეგედებათ უმრავლესობა ქართული საზოგადოების, მაგრამ მოდით ასეთი თეორიული ვარიანტი დავუშვათ, რომ შეიძლება ქართული საზოგადოება 5 წლის შემდეგ ან 7 წლის შემდეგ მივიდეს დასკვნამდე, რომ ოცნებაც აღარ გვინდა, ეხლა გვინდა უკეთესი. აი, რა მექანიზმი არსებობს 20 წლისთვის არა, აპრიორი რატო შემოგთავაზეს ის, რომ მაჟორიტარები მაინც და მაინც სხვა არის და პარტია სხვა არის. მივდივარ, მე ამომრჩეველი ვარ, გადავდივარ იმ თემაზე, რო ცოტა გვაქვს. მივდივარ ამომრჩეველი, მე ბევრი პოზიტივის შემილია თქვა პირდაპირ პროპორციულ არჩევნებზე. მაგრამ მთავარი მინუსი რაც აქვს, რომ ამ სისტემით, პროპორციული სისტემით თუ ბლოკი ვერ შეკარი და დიდი შანსია რომ ვერ შეკრა და დიდი შანსია რომ 52, 53, 55% ვერ მიიღო, თავრობა ვერ იქნება და შესაბამისად გამოდის რომ ხელისუფლება არ არსებობს ქვეყანაში, რომელიც სტაბილურობას უზრუნველყოფს. ჩავაცივდი ამ სიტყვას, მაგრამ ჩვენთვის ერთადერთი გამოსავალი და გადარჩენის დრამატულობას ვერ გზნობს, იცი, ხალხი ვითარების. და არის ვითარება დრამატულია ძალიან. მსოფლიოში პროცესები მიდის ისეთი ტემპით, რომ არა გამორიცხულია, რომ ამას საშიშროებები არ მოყვეს თუ ზემოთ დიდ ავანს სცენაზე მოთამაშე დიდმა სახელმწიფოებმა საერთო ენა ვერ იპოვეს. ხანდახან ხელისუფლება შეიძლება არასაკმარის კომუნიკაციაშიც დავადანაშაულოთ. მაშინ საზოგადოებასთან, იმიტომ რომ ამ საფრთხეებზე შეიძლება ითქვას, რომ ცოტა გვესმის ხელისუფლებისგან და არა, ეგრე არ არის. იცით რა არის? სოციალური პრობლემა ჯერ კიდევ ისე რჩება პრიორიტეტულ საკითხად და ეს არის სწორედ წაკრობა, რომ იქ სოციალურ თემებთან ერთად ტერიტორიული მთლიანობის საკითხი კითხვაში არ უნდა ჩასვა. ეს სხვა თემაა, სხვა განზომილებაა. არ შეიძლება ადამიანს რომ უთხრა, რომ შენ ეხლა დღეს რა გინდა?
სოციალური თემების და უმუშევრობის საკითხის მოგვარება თუ ტერიტორიული სხვადასხვა განზომილებაა, გეთანხმებით. ბატონგია, ძალიან ცოტა დრო გრჩება და პრეზიდენტის თემა არ მინდა რომ ასე ვთქვათ დაგვრჩეს, არ მინდა რომ თქვენი შეფასების გარეშე მაჟორის არის თემას. საგანგებოდ მოგიწევთ პასუხი მაქვს. ხო. ერთწუთია, როგორ არის ეს პარტია ხალხმა იცის ამომრჩევლებმა რომ პარტიას პროპორციულად შეიძლება 49-50%, 47% აიღოს სიამ, რომელიც შედგება ტექნიკური განათლებული ისეთი ხალხისაგან, რომელიც შეიძლება არ არის რეგიონში პროპორციულში ვერ გაიმარჯვებს. და მე რომ ამომრჩეველი მივდივარ საარჩევნო ყუთთან, პარტიას ვაძლევ ხმას, თუ ვიცი მისი პრინციპები, პროგრამა და მეორე მინდა რომ მე წარმომადგენდეს აი სწორედ ის ადამიანი, რომელიც შეიძლება ამ პარტიას არც ეკუთვნოდეს. და ეგეთი შემთხვევები არსებობს. ამ სიტუაციას ასე რომ მომეცი საშუალება და ჯერ ესეთი, მეორე ესეთი პროპორციულ სისტემაში არ მინდა არც ერთ პარტიასთან ყოფნა. არა მაქვს სურვილი. და მინდა ვიყო ახლა თქვენ შემოთავაზებულ ვარიანტს აკრიტიკებთ, ხო, ფაქტობრივად, რომელიც უმრავლესობამ შემოგთავაზა. მე ხო აკრიტიკებ, მაგრამ ახლა აჟღერებთ იმ დეპუტატების პოზიციას ფაქტობრივად, რომლებიც ამბობენ, რომ ეგრეთ მარტივად არ არის და ეგრეთ მარტივად არ არის. არა მაქვს, მე არ მინდა პარტიასთან ყოფნა. იგივე ზაქარია ქუცნაშვილი ლაპარაკობს, რომ ჯერ კიდევ გადასაწყვეტიაო პარლამენტში გადაწდება საბოლოოდ რომელ სისტემას დავტოვებთო, რომელ სისტემას ამბობს ზაქარია. ბატონგია, პრეზიდენტის თემა არ დავჭერს. ესე მე თუ სიაში ჩავედი ხო, ორივე სისტემას თავისი მინუსია ხადი გარეშე ტოვებ, მე თუ არა ვარ რომელიმე პარტიასთან. რაც შეეხება პრეზიდენტს. ჩვენ თუ ქმნით რეალურად ხელისუფლებას ხალხს ეუნებიან არასწორი ინფორმაციაზე ვლაპარაკოს ირაკლი კობახიძე. რაც არ უნდა გულდასაწყვეტი იყოს, ეს ალთა ჭიდილი ჩვენ დემოკრატიულობას აჩვენებს ერთი მხრივ საერთაშორისო ასპარეზზე, შეგნით კიდე დაძაბულობას ქმნის და ამ დაძაბულობით იკვებება მედია, ხო? ცუდად არ რეალობაა. ნუ სადმე არ დაინტერესდებოდა რომელიმე ქვეყანაში ამ დაძაბულობით მედია, როცა პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ პრეზიდენტი სრულობს და თან ყველაზე საინტერესო ამ ისტორიაში არის ის, რომ პრეზიდენტი გვახსოვს ჩვენ როგორ იქნა არჩეული თავის დროზე ბიძინა ივანიშვილის პირდაპირ უპირობო მხარდაჭერით, მეტიც გვახსოვს ის განცხადებების, რომ ბიძინა ივანიშვილის განცხადებები მარგველაშვილის სოფელ დავყვებოდი მე პირადად. კი ბატონო, ხოთაშვილის თვლით თუ არა რომ ეს იყო მაშინ საკადრო შეცდომა ბიძინა ივანიშვილის ან ოცნების მთლიანად მხრიდან. ვიცით რა, შედეგით უნდა იმსჯელო. და პასუხიც არის რა. ყველაფერზე ნებისმიერ პროცესზე უნდა იმსჯელო შედეგით. ეგ ერთი საკითხი და მეორე, ირაკლი თქვა ცრუობს. ცუდი სიტყვა, იცით? მაგრამ მე ვიტყვი რომ არასწორს ამბობს. რა მნიშვნელობა აქვს? აზრი ხო ერთი და იგივეა. მე ვამბობ რომ არ შეიძლება, როდესაც ხელისუფლებას ხალხი აძლევს პარლამენტს, რომელიც გაცილებით უფრო სტაბილურია, ვიდრე ვთქვათ ერთი კაცის, ვთქვათ საპრეზიდენტო. არა, ცუდი გამოცდილებები აქვს, საქართველოს არა მარტო, ევროპას ცუდი გამოცდილებები აქვს. საპრეზიდენტო ერთი კაცია მტერი, ამ ერთ კაცს ეწინააღმდეგება მეორე ერთი კაცი, აი აქ მინდის, ამ დროს საპარლამენტო მმართველობა უზრუნველყოფს მრავალ პარტიულს, თუნდაც შეჯახებულს, მაგრამ პასუხისგებლობას ქვეყნის მიმართ. და ამას ირჩევს ხელისუფლებას. ხალხი აძლევს მას ვალდებულებას, რომ აირჩიოს შექმნას მთავრობა და პრეზიდენტს აქვს საგანგებო ძალიან მომწონს წარმომადგენლობითი და სიმბოლური უფლებამოვალეობა. თუნდაც ბრიტანეთის სამეფო კარის, თუნდაც ნორვეგიის, თუნდაც დანიის, თუნდაც შვედეთის სახელმწიფოს მეთაურია. კონსტიტუციური მონარქიის მოდელებზე ვლაპარაკობთ. არა, დანიის ავიღოთ პრეზიდენტი, იმისი, რა ქვიან, ავსტრიის პირდაპირ არჩევითია, მაგრამ ფუნქცია ავსტრიის პრეზიდენტს ისევე როგორც გერმანიის პრეზიდენტს ირჩევენ ხმოსნები, რასაც ჩვენ გთავაზობთ. კი ბატონო, არა, მე მომწონს, იცი, აი ზვიად მომწონს, რომ სიმბოლოა, წარმომადგენელია, გამოერთიანებელია, ერის პატიოსნება,
ნაციონალურ უმცირესობებს ელაპარაკება საერთაშორისო კონფერენციაზე საქართველოს ამას არავინ აკრიტიკებს ამ იდეას, ანუ ამ იდეის არსებობის უფლებას და რომ უმრავლესობა შეუძლია რომ ეს იდეა სწორედ ეგ არის არსებობის უფლებას არავინ აკრიტიკებს, უბრალოდ ამ შემთხვევაში პრეზიდენტის მიმართებაში ცოტა გაუგებარია, რატომ არ იყო პრეზიდენტი თავის დროზე ჩაყენებული, ანუ იცოდა თუ არა მან რომ ასეთი პრეზიდენტი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ იცოდა თავარი პრობლემა სწორედ იმაშია არ იცოდა აბა ჩვენ რატო კონფლიქტი მაქედან ყვება როდესაც პრეზიდენტი და ეს არ არის მარგველაშვილის ლაპარაკი როდესაც ჩვენ არაადეკვატურ მანდატს აძლევ იმ ფუნქციებიდან არაადეკვატურს რაც კონსტიტუცია არის განსაზღვრული ვენეციის კომისია ამბობს ეხლა ვენეციის კომისიაც ის ხო არ არის ვენეციაში არიან და არხებში ნავებით დაცურავენ არა ეს ქვია ვენეციის კომისია თორე ეს არის ევროპის საუკეთესო ტვინები შეკრებილი და იციან გამოცდილება ქვეყნების სამოწინავე გამოცდილება გეუბნება საფრთხის შემცველია განსაკუთრებით საქართველოსთვის როდესაც მაღალი ლეგიტიმაციის რამოდენიმე სტრუქტურა აი ეს ჯინაზე დაპირისპირებული ერთმანეთთან და კონსტიტუციიდან გადის აბსოლუტურად როგორ შეიძლება მე რომ დამოუკიდებელი პრეზიდენტის კანდიდატურა ხალხს მივიდე ველაპარაკო სოფლის მეურნეობაზე მეკითხება და მე უთხრა იცით რა კონსტიტუციის მიხედვით მე სიმბოლო ვარ ქვეყნის და ჩემი ფუნქციები მნიშვნელოვანია მაგრამ აი თქვენ რასაც მეუბნებით გასაგებია ბატონგია ფაქტობრივად გავცდით ჩვენ სამწუხაროდ გავცდით ჩვენთვის განკუთვნილ დროს და ძალიან კარგი ვქენით რომ გავცდით სხვა ძალიან კარგი ვქენით თუმცა ცუდია ის რომ მეტი დრო არ შეგვიძლია დავიმატოთ არა და ძალიან ბევრი კითხვა დამრჩა თქვენთან მათ შორის იგივე მოლოდინებთან დაკავშირებით საინტერესო უпростоრად ცოტა არ იყო შემაშფოთებელი განცხადება გააკეთა დღეს ირაკლი კობახიძემ რომ მალე დავინახავთ დესტრუქციულ ქმედებებს პრეზიდენტისა და ოპოზიციური პარტიების მხრიდან თუ შეიძლება დავინახოთ დესტრუქციული გეგმის ხო გამწვავებულია ძალიან პოზიცია. იმიტომ რომ ადამიანებს შენეუნები რომ დამთავრდა. საზოგადოებამ უნდა აწონოს ყველაფერი და საზოგადოებამ უნდა გადაწყვიტოს პარლამენტის შემადგენლობა. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ რამდენი ხალხი და რა სხვადასხვა ინტერესებით და ოღონდ შენ წინააღმდეგ გაერთიანებული ხალხი ანუ არ არის გამორიცხული პოლიტიკური ასე ვთქვათ турბულენტურობის და რაღაც დაპირისპირების ფაზაში შევიდეთ ამის გულისთვის იცით რა არის ვერ დავთმობთ იმ პრინციპს რომ ქვეყანას ასე თუ ისე турბულენტურობა უნდა გადაიაროს და არ ჭირდება არეულობაში და არეულობა პოლიტიკა გასაგებია ბატონგია აუცილებლად ვისაუბროთ ამ თემებზე კიდევ უფრო ვრცლად ახლო მომავალში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის და თქვენი პოზიციების უმრავლესობის პოზიციების დაფიქსირების ამ უმრავლესობაში კიდევ 4 თუ 5 პარტია შედის მოიგონეთ კი ძალიან საინტერესოა და ვაძლევთ მათაც რა თქმა უნდა საშუალებებს თავიანთი მოიწვიეთ ერთი დაუძახეთ რა დაელაპარაკეთ სოციალისტებს, მწვანეებს, კონსერვატორებს ხშირად იყვნენ ბოლოს სწორედ მათ საკონსტიტუციო ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც გადასახადების გაზრდაზე ვიწრო თემა იყო. გადასახადების გაზრდაზე რეფერენდუმის აუცილებლობის ამოღების მოთხოვნით გამოდიან. მაგრამ ზოგადად საინტერესოა ამ პარტიების აზრი გეთანხმებით და შეძლებს დაგვარად ვაძლევთ მათ ჩვენ საშუალებას. თითქოს ჩვენ მარტო ვართ და იქით ბევრი არიან, რაკაც არიან პარტიები. საკმაოდ საინტერესო ისტორიის მქონე პარტიები. საინტერესოა. ბატონი ვოლსკი იყო ჩვენი სტუმარი, მაყურებელს შევახსენებ საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი და საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი. არგუმენტების დრო დღეს ამით გემშვიდობებად ხვალამდე დროებით.